Problemele am partii, așa de sat, Mihaela Saakashvili am partii, dăm puțin obelii, trebuie obașii caos, salsa caro, gaiz de vodom xolut, da, armate bici, tăzom ceva tarot, așa arce ne bici, așa de gîte zâr unde dăsul de sana, Mihaela Saakashvili aris, patimari, manam, partii așa cineva, meti de meti problema, așa aris realoba, da, am realobas, toas usor, tu rota agmoșta ise, adamiane ba. Nacionalul Madgama, Grmatvar, dar sunt nebuli, sakutari nebiscina, udec, sađaru comunicații, ganac, ca deja este o laferie, aris partia, neti naționalul Zrobis, tauž domaris brali. Cit, rom partia Arsebos, Andgomari obașit Arsebos, is rom Mihail Saakashvilis, Mimartulevic, Chuen Arvakti, Europ. Is rom Bizine Ivanishvilis regimi, aris Pesueb, Gamdgari, Grmat. Am colaborat cu Mivigev, de Gheorghe, dar am colaborat cu Mivigev, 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 am colaborat Am adamianeps, odesme, raime tipis, alternativul gegma, strategiul monahazi, teoriul gegma, șemoitava zebiot. Am damartul sa protestu acție, bis, inadreb și rodisat sa organizațiul sa kitrebicit, rasana dacă și rebul, ho, acție, bis, atareba. Arti și inte, angelul tro, ai, ho, alt, tot, octombrie, nica, șen liderihar. Și în unda, ca i pano, mitingi, terasua, că te pșlit acția azi. Tu faci gema, ho, zgâvsi, erti, şem trebuie să gustăm, te-ha. Felicită să șemdec. Anu, i-o raime resursi romanii. Radgan Mihail Saakashvili problema, clau problema de ceva. Ahla raikneba, Că nu găsim niet, romelii mizgan, razgă că te nu, ce am să dilat, tot cu octombrie. Ara, ara arsebops. Ma ta arconiat, zgavsi, arts gegma, arts survili, arts cina udegoba, anu, tu s-a zugat doi bas, gera, emisi, gulan tebul, nacils, partiis, lidere bisa, konda, motivația, rob, schvagvara, cagvemar, ta politicul is horba, ukanasneli, slebis, gamelobașida, me arvaz lebdi, am cola pris, še s-a zebul bas, s-a zugat doi bas, gansa jos. Se s-a si ariko, arateri sa er tu arconda, am sa ge. Adgan, kada su ta echipa, su ta domisme nie tu ara, ho, ai sa da mie ne birom, le, kens uohluis gare, moțuași, ho, ne, gurs partii, schem, zugat, ma adgan sa gero, dar momisme nie. Să cei lipo condus, să așteptăm și de partidul Kamati, ma da, am o condat garit, ma. Și de arabi dăm chiar pasul să găbuim zgânu, pro tăuș pali adamii, zgânu, ei bătuni mumlat zgânu, rom merge cu concurenții, mom ismenie, ma sut cu asru este halchi, arun ne dașli lico, arun ne dageșalat, rom ne dat scabuli co, actiuri piketire bise dașcua, și ma tuchebeli acție bi, da am gangrzo badi procesi, și de gădi vani șule idzule bindat, mie o iseti gădat scuatile bira, să scuatile. Ara batoni romlis vari tu când asacheret, ara met meori candidati, ho. Zalem beur gerahsene, tot titkos misi tauž domareobis, în trevoși, is hax, arma dagma, agar tsai kwansda, agar dașelis, da, asešende, asešende. Mersul, bolo trebis gama lobaši, zalem didi gama sileba dami grobda, me kuči sa protestu akcije bis, organize bis, mimartule bit, da mero gos politikul liders, ma u skacile bit meti pasuh iz geluba, dresa zvidre, ce za rebelia, gaukat nije de bidovit, ki sua politikul lidere, zomne sad, surt, ahla, Israț mai verga uige ragahta mati motivația ro, es procesi da ets obolom de. Tumca, mag ce
მე ახსენდა ალბათ ამაზეც ვისაუბრებთ. Არ არის ბატონი მუმლაძე მხოლოდ ვინც ამაზე საუბრობს, ხო? ბევრნი არიან. Მე როდესაც გრძნობდი რომ რისკის გაწევა იყო გამართლებული, ვინაიდან პოლიტიკური ლიდერი ხედავდი წარმატების შანსს ვერაგი პტრის წინააღმდეგ, ხო? 2019 წლის 20 ივნის შესაბამისად მოვიქეცი და მეწუნეთ საკუთარი რისკის ფასად და ძალიან ბევრი ადამიანის მათ შორის რისკის ჯანმრთელობის რისკის ფასადაც მივიღეს გადაწყვეტა, რაც არ იყო ადვილი ის პოლიტიკური განცხადება მომხედველობაში, რომელიც მე გავაკეთე, ხო? 14 ოქტომბერს აბსოლუტურად სხვა რეალობა იყო და საერთოდ არ ვნანობ იმას, რაც მე გავაკეთე. Და თუ იმას წარმოუდგენია, რომ 14 ოქტომბერს ჩემს ადგილზე ყოფნისას ხალხს დააძრავდა საზარბაზნე ხორცად რომელიმე ადმინისტრაციული შენობის მიმართულებით და იქ ის წარმატებას მიაღწია, მე მეტიც დარწმუნებული ვარ, მადლობა გმო ჩვენ ამ შეცდომას არც დავუშვებდით, მაგრამ არ დავუშვით, როგორც აღმოჩნდა. თუ ჩვენ ამ შეცდომას დავუშვებდით, დღეს ის თეორიული შანსიც მიხეილ სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიით გადაყვანის საკითხი მოქმედებობაშიც დაკარგული იქნებოდა. ამიტომ მე ამ პასუხისმგებლობას არ გავურბივარ, უბრალოდ მიკვირს, რატო გაახსენათ ამ ადამიანებს 9 ნოემბერს, ადამიანებს, რომლებიც პარტიულ თანამდებობებზე არიან, გიორგი, ადამიანებს, რომლებიც მოქმედი პარლამენტის წევრები არიან. მე გახსოვთ, ვიყავი პარლამენტის წევრი, ხო, გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ალბათ ტყუილის თქმის შესაძლებლობას არ მომცეს თქვენი მაყურებელი. Არ არსებობდა ჩემი საპარლამენტო სხდომაში, სხდომის დარბაზში შესვლა და იქ არ ყოფილიყო ნამდვილად, აი, გავარვარებული პოლიტიკური საპარლამენტო პროცესი. მსგავს რამეს ხედავ თქვენ იქ, იქ არაყავთ პობახიძე, დინარაძე. Მე ხა ბატონები, რომლებიც თქვენს ეთერებშიც დადიან, საუბრობენ მიხეილ სააკაშვილის დახსნაზე, თუმცა არანაირ გეგმას არ წარმოადგენენ დღემდე. საუბრობენ უკმაყოფილებაზე, რომელიც რა არის და რა შეიცავს, არავინ არ იცის და ამავე დროს არიან მოქმედი პარტიული მაღალი თანამდებობის პირები და ზოგ მათგანს რამდენიმე თანამდებობა უკავია და მოქმედი პარლამენტის წევრები. რაიმე გახსენდებათ ან გვახსენდებათ ჩვენ აქტივობა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში? მე ვუშლი ხელს, მე არ ვავალებ, მე არ, ხო, არა, იცით რა არის? ეს არის შორს მიმავალი, არის ცალკეული დეპუტატები დაწყებული. დაწყებული ანი წითლიძით მაგალითად და გაგზელებული იგივე ლევან ხაბეშვილი, რომელიც არის დეპუტატი, რომლებიც პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ, იყენებენ შესაძლებლობას, თუმცა თუ თქვენ უკმაყოფილო იყავით ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო წარმომადგენლობით, როგორც პარტიის თავმჯდომარემ კატეგორიულად რატო არ დააყენეთ საკითხი ან იმ ჯგუფის გააქტიურების, იმიტომ რომ თქვენ ხართ მათი ლიდერი, ან საერთოდ პარლამენტის ეს საინტერესო კითხვაა. სანამ 9 ნოემბერს გააკეთებოდა ის განცხადება და ბევრ მათგანმა ეს საკუთარი ნების წინააღმდეგ გააკეთა, უბრალოდ მინიმუმ ვიტყვი, როგორც მინიმუმ მათი სურვილი ეს არ ყოფილა, უბრალოდ ნუ ასე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და მოგახსენებთ თუ რას გულისხმობ, ხო, ცოტა ხანში. ჩვენ ოქტომბრის თვიდან პარტიის ცენტრალურ ოფისში საუბრობდით დეტალურად რაიონულ ორგანიზაციის თავმჯდომარეებთან ყველა საკითხთან დაკავშირებით და ძირითადად მიხეილ სააკაშვილის კარს მომდგარ სასამართლო პროცესებთან მიმართებაში და ვცდილობდით მიგვიღო გადაწყვეტილება საბოლოო პარტიის სახელით, თუ როგორ უნდა წარემართა მომდევნო თვეებში პარტიას საკუთარი ასე ვთქვათ საქმიანობა. Ну ჩვენ გქონოდა შეთანხმებული კონსოლიდირებული გადაწყვეტილება უკვე მიღებული. შეხვედრილი ვიყავი თითქმის უმრავლესობა პარტიის თავმჯდომარესთან, იგეგმებოდა დარჩენილი რამდენიმე პარტიის თავმჯდომარესთან და რეგიონთან, ამის შემდეგ 500-მდე 500-ზე უნდა მეტი საკრებულოს წევრთან და ყველა აქტიური პარტიის წევრიც უნდა ჩაგვერთო ამ პროცესში, რომ ეს გადაწყვეტილება, რომელიც სავარაუდოდ იქნებოდა მძიმე, უდიდესი პასუხისმგებლობის მქონე, ყოფილიყო ბევრი ადამიანის მიერ მიღებული. Და აი ამ დროს მოხდა ის, შეიძლება ყოფილიყო ეს გადაწყვეტილება. Და აი შიგნით ერთხელაც არ დასმულა საკითხი, რომ ჩვენ ახლა უნდა
გამოვიდეთ, დავდგეთ და მოვითხოვოთ ვადამდელი არჩევნები პარტიის შიგნით. Ახლა ისეთ რა არის? Ყველა შეიძლება ყველაფერი იკადროს. Მე ბევრი რამ მოვისმენე უკანასკნელი თვეების განმავლობაში, ხო, მთელი კამპანია აგებული აქვს აგრესიაზე, ცილისწამებაზე. Თქვენს ეთერში, ერთ-ერთ ეთერში ერთი ბატონი არ მინდა ხა ადამიანების სახელი და გვარების დასახელება დღეების განმავლობაში დადიოდა სხვა ეთერებში, სხვა ტელევიზიის და საუბრობდა, რომ მელია ნიკა შეუთანხმდა ლელო პარტია ლელოს თავმჯდომარეს მამუკა ხაზარაძეს გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, მისგან ფული აიღო და სანაცვლოდ მას დაპირდა 8 ადგილი პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიაში 2024 წელს. Და ეს ადამიანი დღეს არის ერთ-ერთი კანდიდატის აქტიური ლიდერი და სახე და იცით რა რო უსმენდი ამ ადამიანს, გუწმელოდ დავწმუნდი, საბოლოოდ ეს არის ცივილიზაციური არჩევანი და რომელიც გააკეთოთ ჩვენი პარტიის ამოჩვევებმა. Ესეთი ადამიანები სახელისუფლებო რგოლებში, მაღალ თანამდებობებზე თუ იქნებია წარმოდგენილი, რა ძალა შეეწინააღმდეგება მათ, რომ მსგავსი რამ არ იკადრონ, ხო?